ჩვენ დავიწყოთ ჩვენი ცხოვრების ანალიზი ბოლოს და ბოლოს. თუ საკუთარი ზარა თუ ძნელია ეს ახლო წარსულის. ცოტა დიდხანს გადავყევით ჩვენ სატირის პრიზმას. Ну, რამდენი ვიცინოთ, კარგი, ну, წრფის ასაცილო, ვიცინეთ, კარგია, სიცილი კურნავს. მე გავიგე, აღარ მინდა ამდენი მკურნალობა. ცოტა იქნებ სხვა რამეც კურნავს. აი, რაღაცა უნდა გაჩდეს. რა? ქრივი? ქრივი? უნდა გამოშ განებივრებული ვარ, მთელი ცხოვრებით. დგამდი მხოლოდ იმას, რაც მინდა. ეს ერთი. სავალდებულოა თუ არა ადამიანი იყოს თეატრის ხელმძღვანელი. თუ ჩემნაირად წაუვა ცხოვრება, თუ როგორც მე ამდენი ადამიანი ხელს შეუწყობს საქმიანობაში, არაფერი აუცილებელი თეატრის ხელმძღვანელობა არ არის. ვისი ხელმძღვანელობითაც არ მუშაობდი, ვდგამდი იმას, რაც მინდოდ. და ამის საშუალებას მაძლევდნენ და კეცვიხრი ყველა იმ ადამიანის წინაშე, ვინც ამის საშუალებას მაძლევდა. სულ ყველგან აქ თუ უცხოეთში, ნამდვილად ასე იყო. ამიტომ ხელმძღვანელი როდის გინდა ძალიან რო იყო, ალბათ რომ აი მე არა მაქვს საშუალება ჩემი რაღაც გავიტანო და ამიტომ აი ხელმძღვანელი რო ვიქნები გავაკეთე. ყოველთვის ვაკეთებდი როგორც მინდა. მაინც ხელმძღვანელი ეხ მაშინ ავათახარ. რაღაც გინდა. მაგრამ ცხოვრებამ ისე მოიტანა რომ მომიწია. სულ მგონია რომ აი დილას გამეღვიძება, ან ღამე რო ფათურობ ციგნა, აი რაღაცა მავიწყდება თითქოს და გამახსენდება და აი იმას ავიღებ და დავდგა. ძალიან მინდა ქართული. იყოს პროზა, ქართული პროზა იმდენ რამეს აძლევს თეატრს. იმდენ რამეს, ეხლა აი სტუდენტები რომ ყავს, მინდა რაც არ უნდა უცნაურად ჟღერდეს, უფრო მეტად პროზაზე გავზარდო ვიდრე დრამატურგიაზე. რატომ? იცით, პროზას ისიც აქვს და აი ისე სიღრმის ნამდვილ პროზაზე ვლაპარაკობ ჩვენ ალბათ, ხო? ისეთ სიღრმისეულა ჩადის ადამიანის შინაგან მდგომარეობას, ისე აშიშულებს პროზა. დრამატურგიაში სიტყვები წერია და შენ უნდა გადავწყვიტო რა ემართება ადამიანს. და პროზა მინდა რომ ამათი რა შეიძლება მეტი პროზა იკითხონ. და იკითხონ და მე ვერ გადამეწყვეტია რა ვდგამდა. ეხლა იმათ რა პასუხი მოთხო. აი ძალიან მინდა რამე ისეთი ქართული, სულ მგონია რაღაცა მავიწყდება ქართული. არაფერი აღარ მავიწყდება. თამას გოდერძი შეიძლება მომეთხა, კარგი დამანებე თავიო, რაც შეიძლებოდა პროზიდან დადგმული გაგოდა, ეხლა შეგვეშვიო. არა, რატომ აქ დადგმული ყველა? აი თქვენ რაღაც გახსოვთ, ხო? სამუშევი პირველი მაგალითი. ეგ არ არის დრამატურგიული. დრამატურგია კი არ უნდა იყოს. უნდა იყოს პროზა, ხო? მაგრამ აი ჯაყოს ხიზნები თავიდან ბოლომდე დრამატურგია. ასე რაღაც მინახავს. ყველაფერი შეიმბრალია მეცეს გეტყვი. მარტო მე ვარ ბრალიერი, მარტო მე ვარ ბრალეული. მაგრამ დღეს წინანდელი თემურაზი მოკდა და ახალი დაიბადა. მე არაფერი არ ვიცი, არც არაფერი მინახავს, ყველაფერი გაპატი. შენს მაპატე. ო მაპატე, შენს ძველსა და ერთადერთ მეგობარს. თუ რამოდენიმე წლის წინ, ერთი 10 წელია ალბათ, მეტი. ხო, მეტია. რო ვთქვი, რო მარჯანიშვილის თეატრში რო მაშინ მეღვინე თუ ხუთ წელი იყო ხელმძღვანელი უკვე, მე აღარა ვარ და მინდა მეთქი ისა, დასტაევსკის მარადი ქმარი. ნუ წაიკითხა ოთარმა, წაიკითხეს ხმაც და ვერდიქტი იყო ასეთი, ეხა ამაზე რო არავინ არ ივლის, ნუ ეს ფაქტია, მაგრამ ნუ ეხა შენ გინდა ოთარ, რა გიყო ოთარმა მეც? რატო? არა, არ გინდათ, არ გინდათ, მე ვთქვი სხვაგან დავდგა. დადგიო, დადგიო, ნუ რა. კარგი სამუშაოა, კარგი ის მე მსახიობების შემადგენლობა, კარგი, მაგრამ რა თქმა უნდა ამაზე არავინ არ გინდა. ნუ კაი, არ ვილის, არ ვილის. სამი წელიწადი იყო გადაჭედილი დარბაზი. მე თვითონ ვერ მივხვდი ამას. დღესაც არ ვიცი რატო.
რო ვთქვა, რომ ამბავი რაღაცით ქართულ ამბავ აქ არა, აი არ ვიცი. ეხლა რომ მკითხოთ, არ ვიცი რატომ. იგივე მსახიობები სხვაგანაც ყოფილან. იგივე მსახიობები ყოფილან სხვაგანაც. არა, მარტო ეგ არ არის, როსტომ, არ ვიცი, აი, იმიტომ რომ იგივე მსახიობები სხვაგანაც ყოფილან და მინახია მათი მონაწილეობით ხალბათად დარბაზზე. აი, არ ვიცი, რაღაცა მე აი იგივე იყო იმაზე, გახსოვს? მამაზე, სტრინბერგის. Ну, ехла стримберг, ну какие батон. Икат совсе дербазе, არ ვიცი. Манамდე ისეთ ქართულ ნაწარმოებებზე არ დადიოდა ჩემს სპექტაკლზე ლაპარაკო. მაყურებელი აქამდე გაოცებულია. ყველაზე მეტად მიყვარს იქიდან რაც გამიკეთებია, მომწონს თქო არ მომ მიყვარს. გუშინდელნი, შავა დადიანის. Ну, ай რაც გასულა გუშინდელნი, რო შეკრიბო, ორი ანშლაგი არ გამოვა რუსთაველის თეატრის, აი მაყურებელი რო შეკრიბო, არ ვიცი რატო. ძალიან მეგონა რომ არის ამთელი ამბავი ატყდებოდა, გასინჯვაზე ამბავი ატყდა, გაუშვათ, არ გაუშვათ იქ სხვადასხვა ინსტანციების ისინი იმათაც რას ვერჩინო, ქალის ტვირთზე, ჯავახიშვილი. ვინა? არა, ისე ჩაერავი თომ წარაფერი. ამათეგონა რევოლუცია დაიწყებოდა. მეც დავდიოდი რა, აი, მიგრძალა. ვინ გიგრძალოთ? თუმე გაუშვი, ვინ მოდის? არავინ არ მომდის. და ყველაფერი იმაზე იყო, რაც მერე წინ დაგვიდგა. საკუთარ კომპლიმენტად არ ვამბობ, ჯავახიშვილზე ვამბობ. რაც მერე მოხდა, თავის არეულობიან, აჯანყებიან, არჩევნებიან პარტიობანას თამაშებიანად ყველაფერი ჯავახიშვილთან არ და ჩვენ გვეგონა რომ პროგრესულ რაღაც ვაკეთებთ. არავინ არ მოვიდა. აი არავინ. ათჯერ თუ 12-ჯერ ვითამაშეთ და მერე ხوار შეიძლება 3-ჯერ მეტი მსახიობი იდგეს სცენაზე ვიდრე დარბაზში მაყურებელი და დავანებეთ და არ ვიცი რატო. მარადგმარზე მოდიან. არა, იარო საწინამდებო ვიარაფერი მაქვს გოგონ. იცი დროთა განმავლობაში მაინც მაყურებელი. იმიტომ დრო ეხა თავისთავად პრაქტიკულად როგორ შეაფასებს, არა, ისე მაყურებლის რაღაცა ნაწილმა, რომლის მეხსიერებასაც შემორჩება სპექტაკლი, აი იმას გამოაქვს მეორე ვერდიქტი. როცა ვამბობთ, რომ თეატრი ეფემერულია, ამიტომ არის. თქვენს მეხსიერებას ან შემორჩება, ან არ. თუ არა, ვერაფერი ვერ უშველის. და თუ შემორჩება მაყურებლის გარკვეული პროცენტის მეხსიერებას, თუ მას აღებეჭდება ის, აი თუ ის მოხდება, ხა გუშინდელნი რო ვთქვი, 60 ადამიანს გაეღიმა და ჩვენი ღიმილი შეხვდა ერთმანეთს. მორჩა. არ უნდა ამას რეცენზია. აი ეს მოხდა. და ჩემ და გასაოცრად მოხდა ის, ხო გეუბნებით? არავინ გუშინდელზე არ დადიოდა. და მაინც რამდენს ახსოვს გუშინდელს. აი ეს მოხდა. მოვლენა, რომელიც იყო მხოლოდ საბჭოთა კავშირში. როგორც კი დაიშალა ეს, იმ წუთში პირველ რიგში დაიწყეს სატელევიზიო თეატრების ლიკვიდაცია ყველგან. სრული შთაბეჭდილება იყო, რომ საბჭოთა კავშირი დაშალეს, ეს პირველი პრობლემა და მეორე სატელევიზიო თეატრებისთვის არის დაშლილი საბჭოთა კავშირი. არ ვიცი, ის საბჭოთა კავშირიო, ეს სხვა კავშირი იყო. რას ერჩოდნენ სატელევიზიო თეატრს? ესე იგი, ამოშანთეს როგორც მავნებელი კლასი. კი, დარჩა, მაგრამ დარჩა მსახიობის ნათამაშები, ბევრი რამ კარგია, ვიგონებთ, რაღაცებს ვაკეთებთ, ოღონდ იმდენად წინ არის წასული ტელევიზია, ეხა უკვე დავიწყეთ რაღაც, რომ იქნება აღდგეს ეს, იქნება არავის არ მივაქციოთ ყურადღება, იქნება არ გჭირდება ვინმეს მიბაძვა აუცილებლად, რომ ან ამერიკულს უნდა მიბაძოთ, ან ევროპულს, ან რუსულს, ან რატო, აი რა ვის უშევდა ის, რომ 90% გამოდიოდა ქართული მასალა იმ სატელევიზიო თეატრში. მიშას დროსაც და მე ისე გამოვიდა, რომ უფრო ხანგრძლივად ვიყავი და ჩემს ოპასაც.
არ ვიცი. ბევრი რამ ეხლა რო უყურებ, ღიმილს იწვევს, ბევრი რამ ჩამორჩა. ტექნიკა უკვე იმდენად წინ არის წასული, მე მაგალითად, რომელიც გიჟდები სატელევიზიო თეატრზე, მე ვეღარ ვიმუშავებ სატელევიზიო თეატრში, იმდენად ჩამორჩენილი ვარ დღევანდელ ტელევიზიას. იმას უნდა ყოველდღიური აზროვნება, მუშაობა და როგორც ყველა საქმე. მე ამას ვეღარ შევძლებ. ეხლა უკვე როგორ არის ისეთ გაყופილი ახალგაზრდები? ზოგი არის აი ესე ბრმად ფლობს, აი ესე რო არ უყურებს ისე კლავიატურაზე დადის, ისე ფლობს ამ ტექნიკას, მაგრამ ის არის. ის არის. არიან ვინც ასე თუ ისე შეუძლიათ აი მასალა რაღაც დადგან, ტელევიზია არის ძიან. აი ეს შეჯვარება შეიძლება მოხდეს. მაგრამ ამას ჭირდება ფინანსები, ამას ჭირდება რომელიმე არხის ნება თუნდაც. არა, არა აქვს. არ ვაბრალებ, ეთქობა. არა კომერციულიაო. ნუ ახლა, ხა? ალბათ. მაგრამ ნამდვილად ჭარბი მაყურებელი ყავდა. არ ვიცი რა, რატომ არის არა კომერციული. ნე, ვერ გეტყვით. მე იცით რა, გაითვალისწინეთ, აი საქართველოს მოსახლეობის, ეხა თბილისზე და ბათუმზე და ქუთაისზე ნუ ლაპარაკობ. საქართველოს მოსახლეობის უდიდესი ნაწილი ისე ატარებს ცხოვრებას, თეატრში ვერ ხვდება. ან არ ხვდება. საერთოდ რა არის? და აი იმ ქართულ ოჯახში ტელეეკრანის მეშვეობით შედიოდა ქართული მასალა. რასაც ქართული ენისთვისაც კი ჰქონდა მნიშვნელობა. იღებდნენ სპექტაკლებს, დადგმულ სცენას. ეგ სხვა არ. ამას ჩვენც ვაკეთებდით, პაატა ფანცულა ეაკეთებდა საკმაოდ კარგად და პაატამ შემოუნახა უზარმაზარი მასალა ისტორიკოსებს ალბათ და თუ რამე არის დრამატიულ სცენაზე თუ საოპერო გადაღებული და დაფიქსირებული 90% მეტი პაატას.